აფლელუ პარიზი თავის მომხმარებლებს საგაზაფხულო ფასდაკლებებს სთავაზობს და შეთავაზებები დღეს სრულდება. ამიტომ ვისაც აქვს სურვილი რომ პრემიუმ ხარისხის სათვალეები შეიძინონ, მათ შორის უმაღლესი ხარისხის სერვისი მიიღონ, შეუძლიათ რომ ეს შემოთავაზება გამოიყენონ აფლელუ პარიზის მაღაზიათა ქსელებში, ჯიპის აფთიაქებში და იმ შემოთავაზებებით, რომელიც 8 მარტის ჩათვლით იმოქმედებს ყველა სერვისს ერთიანად და ხარისხიანად სთავაზობენ მომხმარებლებს. ნინი ლონგურაშვილის მოგყვება სიუჟეტში უფრო მეტ როგორ და რა არის შესაძლებელი. აფლელუ პარიზი ფრანგული ოპტიკური სალონების ქსელია, რომელიც 53 წლიანი გამოცდილებით ოპტიკის სფეროში 1418 მაღაზიით მსოფლიოს 19 ქვეყანაშია წარმოდგენილი. საქართველო რიგით მე-20 ქვეყანაა, სადაც აფლელუს ბრენდის და მსოფლიო წამყვანი ბრენდების კოლექციებია ხელმისაწვდომი. აფლელუ პარიზის გუნდს განსაკუთრებული შეთავაზებები აქვს მომხმარებლებისათვის. საგაზაფხულო აქციები 8 მარტის ჩათვლით გრძელდება და ის აფლელუ პარიზის ოპტიკურ სალონსა და ჯიპისის ობიექტებში ვრცელდება. 8 მარტის აქციებთან დაკავშირებით მომხმარებელს შეთავაზება აქვს 10%-დან 30%-იანი ფასდაკლება სრულ კოლექციაზე და რაც ყველაზე მთავარია, რაც ჩვენი მუდმივი აქცია, ალბათ უკვე ეწოდინება მომხმარებელს ჩინჩინ აქცია, რაც ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი სათვალე შეძენის შემთხვევაში იქნება ეს ფასდაკლებული თუ არაფასდაკლებული, მეორე სათვალე მომხმარებელს კონკრეტულად აფლელუს ბრენდიდან შეუძლია შეიძინოს მხოლოდ ერთ ლარად. 1972 წელს დაწყებული ისტორია ახლა უკვე ჩვენს ქვეყანაშიც გრძელდება და სათვალის ქართულ მოყვარულებს შესაძლებელი წამყვანი ბრენდებისა და უმაღლესი ხარისხის ოპტიკური პროდუქცია აფლელუ პარიზის მაღაზიაში და ჯიპისის ობიექტებში შეიძინონ, სადაც შოპინგ-შოპ ფორმატებით და ოპტიკის კუთხეებით არის აფლელუ წარმოდგენილი. აფლელუ პარიზი ზოგადად 53 წლიანი ისტორიით შემოიფარკლება. საქართველო არის მე-20 ქვეყანა, სადაც აფლელუ პარიზი გამოჩნდა როგორც ობიექტის ცალკე ობიექტად, ასევე GPS-ის მიმართულებით. ჩვენ პატარ-პატარა ობიექტები გვაქვს GPS-ში და აერთიანებს ისეთ ბრენდებს გარდა აფლელუსი, როგორც არის რეიბანი და აქვე დავამატებდი, რომ რეიბანის ოფიციალური გამყიდველი არის GPS-ი და ასევე აფლელუ პარიზი და დანარჩენი ბრენდები, საერთაშორისო და მსოფლიო ბრენდები, როგორც არის არმანი, მოსკოტი, კალეოსი და ასე შემდეგ. აფლელუ პარიზი პრემიუმ ხარისხის პროდუქციის გარდა მსოფლიოში ცნობილია მრავალფეროვანი სერვისებით, რომელსაც ის მომხმარებელს სთავაზობს. გარდა ოპტიკური ჩარჩოებისა, სასათვალო და კონტაქტური ლინზების თუ აქსესუარებისა, მაღაზიაში მისულ მომხმარებლებს დახვდებათ ოფთალმოლოგისა და ტექნიკოსის სერვისი, რაც საშუალებას მისცემ ყველა სახის მომსახურება ადგილზე უმოკლეს დროში მიიღონ.